ესე იგი, მეგობრებო, ეს არის ნაწილი მეორე ჩემი და ემიკოს თამაშის. აი, ეხლა ჩვენ გვინდა რომ ავაშენოთ სახლი. მოკლედ, მეგობრებო, იმ ადგილიდან წამოვედით, რადგანაც ძალიან ცივი ადგილი იყო. და გამოვედით ამ ადგილზე. გავედით გამოსურეთ. ხო და რაღაცები გავაკეთეთ აქ. ესე წავალ ახლა. და ეგეც რა გამოყოფილი შეიძლება თუ არა გავხდეთ ხოლმე. მოიცა. აბა. ნახშირები მინდა აგერავეს რო გამოწვა. მეგობრებო, ჩვენ გზაში შეგხვდა გოჭი და რავი კიდე. ესე იგი, ბუმბული გვაქვს მიწა არ მინდა. მოდი ბიჭო, ეს ხეები გავკაფოთ. და ეხლა ამჯერად ჩვენ ვაპირებთ სახლის აშენებას. სახლის აშენება. სა მეიცა წამევიდა თან გერმეს სა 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 მეიცა სა სა ვიო ოღა მოდი ვახი ამ ერა ვიზია ხეხები ორი მოდი აქ კიდე იქნება დავზეიმო შეიძლება რაღაც გამოვიდეს სადა სადა გამიმაინერეთ არა არა წამოვარ დავკარგო დრო იმას მივხედოთ ერთი და იმ თავიდან და ეს მეჟას ყველა გაქვია. და აი ნუ დავაბუდე. რადო? ეს და ეს მეორეც. ა? დაიცარია. აი აბა, მეგობრებო, ემიკო ჩვენ გამოგვერთვება და მე განვაგრძებ თამაშს. მარტო უაზრობა არის, მაგრამ რა გაიწყობა. აი აბა, მაგრა თემ. შეგეხმიანები მე. მეგობრებო, ესე იგი ახლა ჩვენ ამოთხები. აი აქ ავაშენოთ სახლი. გადავამუშავოთ. იდე საჭირდება ეს ასე.
მეგობრებო, თუ მილაგავს ბოდიშს გიხდით, რადგან არ მაქვს ძლიერი კომპიუტერი და აუცილებლად გამოასწორებ. Server გაიჩებავ და ფერნელ გავკეთოთ. აი, მეგობრებო.
და ხაი გამორთი ახლა და გადი გარეთ. გარა. Thank you.
მოკლედ მეგობრებო, დღევანდელი ვიდეო სულ ეს იყო. თუ მოგეწონათ ჩემი ვიდეო და ლაიქეთ და დასუბსკრაიბეთ ჩემი არხი. მე კი მომავალ ვიდეოზე დაგემჩნდობებით და მომავალი ვიდეო იქნება ამ სახლის დასრულებაზე ემიკოსთან ერთად. ახონდის